ტრენინგის პირველი ნაწილი გახლავთ მსმენელთა მრავალფეროვნება. ზოგადად ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ზრდასრულთა განათლებაზე და ანდრაგოგიკაზე, აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ნებისმიერი ტრენინგი არის დაგეგმილი ისე, რომ ის იყოს შესაბამისობაში მსმენელის საჭიროებასთან, მის მოლოდინებთან და რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მსმენელმა მიიღოს ის, რის მიღებაც უნდა ტრენინგის შედეგად და ტრენინგი დატოვოს კმაყოფილი. იმისათვის, რომ ჩვენ ამ მიზანს მივაღწიოთ, აუცილებლად გვესაჭიროება ვიცოდეთ თავად მსმენელთა მრავალფეროვნების შესახებ. საერთოდ მთელი ტრენინგი ტრიალებს მსმენელის გარშემო. ჩვენ ტრენერები ჩვენ საქმიანობას ვგეგმავთ მსმენელისთვის, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სესია დაუთმოთ იმ საკითხს, თუ რა ტიპის მსმენელები შეიძლება შეგვხვდნენ ჩვენ ტრენინგზე, რომ ვიმოქმედოთ ისე, რომ ყველა კატეგორიის, ყველა ტიპის მსმენელისათვის საინტერესო იყოს მასტერ ტრენერის მიერ ჩატარებული ტრენინგი. კი ბატონო. ეხლა მინდა რამოდენიმე ფრაზა გაგიზიაროთ ზოგადად განვითარებაზე. მოგეხსენებათ, რომ ყველა ადამიანი, რომელიც ტრენინგზე მოდის იმ მიზნით, რომ მან რაღაც ახალი ისწავლოს, ხო? აქ ახლა აუდიტორია არის, რომელსაც არ ჭირდება განმარტება იმისა, რამდენად მნიშვნელოვანია განვითარება, ვინაიდან ჩვენ აქ უკვე იმისთვის შევიკრიბეთ, რომ რაღაც ახალი ვისწავლოთ, ხო? შესაბამისად, აქ არ არის იმაზე საუბარი, რომ რაღაც ახალ ღირებულებას გიზიარებთ, მაგრამ შესავლის სახით მოდი თვალი გადავავლოთ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან გამონათქვამს, რომელიც უკავშირდება ზოგადად განვითარებას. მაგალითად, ვიცით, რომ ცოდნა არის საუკეთესო ინვესტიცია. ბენჯამინ ფრანკლინის გამონათქვამი, რომელიც ამბობს, რომ განათლებაში ჩადებული ინვესტიცია არის საუკეთესო ინვესტიცია. ვეთანხმებით, რა თქმა უნდა, და აქედან დასკვნა არის ის, რომ სწავლა გვაძლიერებს, გვავითარებს და ჩვენს საშუალებას გვაძლევს, რომ გავხდეთ საკუთარი თავის მომავლის შემქმნელები. ცვლილება არის ძალა, თუ იგივე დარჩები, რაც ხარ, ვერ გახდები ის, რაც გინდა. ზრდა იწყება მაშინ, როდესაც ვბედავთ ცვლილებას. სწავლების მნიშვნელობის შესახებ ჰენრი ფორდი გვეუბნება ესეთ რაღაცას, რომ თუ არ ასწავლით თანამშრომლებს, ისინი დარჩებიან და ეს ბევრად უფრო საშიშია. ძალიან საინტერესო გამონათქვამია, მინდა გითხრათ და იდეა არის ის, რომ განათლებული გუნდი არისო ძლიერი ორგანიზაციაო, ჰენრი ფორდი გვეუბნება და სწავლა უდრის სიცოცხლეს. ალბერტ აინშტაინის მიხედვით, ცოდნის მოპოვება ნიშნავს სიცოცხლის გაგრძელებას და თუ წყვეთ სწავლას, მაშინ წყვეთ შენ ზრდასაც და ინტელექტუალურ არსებობასაც. მუდმივი სწავლა არის წარმატების აუცილებელი პირობა და ამ პირობას ახლა ეს აუდიტორია და ჩვენ ვასრულებთ, იმიტომ რომ აი ეხლაც ამ პროცესში ვართ ზუსტად. ვისაც სწავლა უყვარს, ის არასოდეს ჩერდება და ბოლოს კომფორტის მიღმა, კომფორტის უკაცრავად ზონის მიღმა, ზრდა იწყება იქ, სადაც კომფორტი მთავრდება. ესეც ვიცით, მეგობრებო, ანუ შესავლის სახით კიდევ ერთხელ თვალი გადავავლეთ იმას, რამდენად მნიშვნელოვანია მუდმივი განვითარება, ანუ განსაკუთრებით ჩვენ შემთხვევაში მასტერ ტრენერებისათვის. ახლა მოგდით გადავიდეთ უშუალოდ თვითონ თემაზე, ანუ ვინ მოდის ტრენინგზე? ვინ შეიძლება იყოს ჩვენი პოტენციური მსმენელი? და ეს ცოდნა დაგვეხმარება ჩვენ იმაში, რომ ადეკვატურად მოვემზადოთ აუდიტორიისთვის. ჩვენ ახლა ვნახავთ, რომ ზოგადად მსმენელები ტიპოლოგიის მიხედვით იყოფიან 8 ძირითად ჯგუფად და ვნახოთ ახლა რა ტიპის მსმენელები შეიძლება იყვნენ ესენი და რა იქნება მათთან წარმატებული ურთიერთობის, მათთან გამკლავების საუკეთესო საშუალება. ყველაზე გავრცელებული მსმენელების 8 ტიპი. პირველი კატეგორია არის მოტივირებული მაძიებელი. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ ტრენინგზე საკუთარი ინიციატივით. ანუ ვინმე კი არ დაავალა, რომ თქვენ ახლა მიდით და ტრენინგი გაიარეთ, არამედ მათ თავად გადაწყვიტეს, რომ უნდათ რომ ტრენინგზე დაესწრო. ისინი სავარაუდოდ თქვენს ტრენინგზე თქვენი ტრენინგი მათთვის არც პირველია და არც ბოლო. ვინაიდან ისინი ხშირად ესწრებიან ტრენინგებს, ეს იმას ნიშნავს, რომ მათ გამოცდილება აქვთ უკვე როგორც მსმენელებს.
ხო? შესაბამისად, ისინი აქტიურად მონაწილეობენ, შეკითხვებს დაგისვამენ და გაიზიარებენ თქვენ გამოცდილებასაც და სხვების გამოცდილებასაც. ეხლა, როდესაც ასეთი ტიპის მსმენელი ყავს ტრენერს, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება მიაქციოს რას? მათ უნდა მისცეს ცოტა უფრო შედარებით რთული დავალება, ან სიღრმისეული ამოცანა და უნდა გაუფრთხილდეს იმას, რომ მისი თავისუფლება იყოს, ანუ ამ მსმენელის თავისუფლება იყოს შენარჩუნებული. მოტივირებული მაძიებელი მოდის გამოცდილებით და შესაბამისად მას აქვს ასევე კრიტიკული ანალიზის უნარი, ვინაიდან მას აქვს გამოცდილება. ხო? თქვენ როდესაც აუდიტორიის წინ დაიწყებთ მუშაობას, მაშინვე მიხვდებით აი ამ კატეგორიას, მაშინვე ამოიცნობთ. ეხლა უკვე როდესაც დეფინიცია იცით, რა ტიპის არის ეს მოტივირებული მაძიებელი და როგორი ქცევით გამოირჩევა, მაშინვე მოახერხებთ ამ ტიპოლოგიის ამოცნობას და აუცილებელია რომ აი ამ რეკომენდაციის მიხედვით ვიმოქმედეთ, ხო? ანუ რა მას მივცეთ ცოტა უფრო მეტი გასაქანი თუ შეიძლება ასე ითქვას და შევუნარჩუნოთ თავისი თავისუფლება და მივცეთ მოკლედ გამოხატვის საშუალება. მეორე კატეგორიის მსმენელი არის პრაგმატული პრაქტიკოსი. ესე იგი, ეს ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ იმას სწავლობენ, რაც იციან, რომ აუცილებლად დასჭირდებათ ან სამსახურში, ან ცხოვრებაში, ანუ ან პროფესიულ ცხოვრებაში, ან პირად ცხოვრებაში. ამ ადამიანებთან შორს ვერ წავალთ მხოლოდ თეორიის გაზიარებით, ვინაიდან ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ეძიებენ პრაქტიკას. შეიძლება გითხრათ და დაგისვათ ასეთი შეკითხვა. გავიგი ამას, რომ თეორიულად მასწავლი, მაგრამ პრაქტიკაში როგორ გამოვიყენებ ამას? ან ცხოვრებაში როგორ გამოვიყენებ ამას? შეიძლება ასეთ შეკითხვები დასვან. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენი ტრენინგი იყოს დატვირთული პრაქტიკული მაგალითებით. ჩვენ რა თქმა უნდა წინასწარ არ ვიცით რა ტიპის მსმენელი მოვა ჩვენთან ტრენინგზე, მაგრამ ამ ტიპოლოგიას იმიტომ გაცნობთ, რომ თქვენ მზად იყოთ ყველა სიტუაციისთვის, ყველა სცენარისთვის, რაც შეიძლება ტრენინგზე დადგეს. პრაგმატული პრაქტიკოსებისთვის, როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკული მაგალითები, ეგრეთ წოდებული case study, ანუ კონკრეტული შემთხვევების განხილვა და მოქმედებაზე დაფუძნებული სწავლება. აქვე აუცილებლად უნდა გითხრათ ერთი რამ. ნებისმიერი თეორიული მასალა, რასაც მე თქვენ გასწავლით, იცოდეთ, რომ ყველა არის ჩემს მიერ გამოყენებული ტრენინგზე. მე მიხვდით, ხომ? ანუ მაგალითად, ჩემი ტრენინგი ისეა აგებული, რომ მოიცავს როგორც თეორიულ მასალას, ასევე პრაქტიკულ მაგალითებს. გარდა იმისა, რომ მე თქვენ თეორიას გაზიარებთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, თქვენ შეგიძლიათ აი ჩვენს ტრენინგზე ასევე დააკვირდეთ ტრენინგის მიმდინარეობას და ის მეთოდები, რომელსაც მე გამოვიყენებ როგორც ტრენერი, შემდეგ რა თქმა უნდა თქვენს გამოიყენოთ მოგვიანებით როგორც ტრენერებმა, ხო? კი ბატონო. შემდეგი ტიპის მსმენელი ეს არის სკეპტიკოსი. ეხლა სკეპტიკოსი ყველაზე ესეთი საფრთხილოა, თუ შეიძლება ისე ითქვას, მასთან ურთიერთობა, რადგან სკეპტიკოსები ხშირად მოდიან ტრენინგზე ვიღაცის დავალებით. ანუ ნახეთ, ის არ მოდის საკუთარი სურვილით, არამედ მას მაგალითად უთხრეს, რომ ეხლა შენ უნდა დაესწრო რაღაც კონკრეტულ ტრენინგს და ის მოდის, მოკლედ, შეიძლება ასე ითქვას, რომ იძულებით. შეიძლება ეხლა თქვათ ესე იძულების ფორმა არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება მისი არ არის. ეს გადაწყვეტილება სხვა მიიღო. ეთანხმება, არ ეთანხმება, ეს სხვა ამბავია, მაგრამ ის მაინც სკეპტიკურად მოდის, იმიტომ რომ ზრდასრულებს არ უყვართ, როდესაც მას კარნახობენ, როგორ მოიქცნენ. ჯობია რომ ზრდასრულმა თავად გადაწყვიტოს, უნდა თუ არა მაგალითად ტრენინგზე მონაწილეობა. მაგრამ მოვიდა ეხლა აქ არის, ტრენინგზე არის და რა ვქნათ. პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ, რომ შესაძლებელია მათ დასვან ძალიან კრიტიკული შეკითხვები, თავიდან არ ჩაერთონ მაინდა-მაინც ტრენინგში ხალისით და ესე ეჭვიანად ეჭვის თვალით უყურებენ საერთოდ ზოგადად ტრენინგს, მაგრამ ამისთვის უნდა ვიყოთ მზად. ეხლა რა თქმა უნდა ბუნებრივია დგება შეკითხვა, კარგი გასაგებია, მაგრამ რა გავაკეთოთ? თავიდანვე შევეცადოთ, რომ დავამყაროთ ნდობა. ნდობის დამყარება ხდება სხვადასხვანაირად.
მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და ყველაზე საუკეთესო საშუალება გახლავთ ის, რომ ჩვენ ტრენინგის დასაწყისში გავიცნობთ ჩვენს მსმენელებს. ეს არის აუცილებელი. თუ კი ტრენინგამდე არ გქონდა საშუალება, რომ გაგვეცნო მსმენელები, უშუალოდ ტრენინგის დაწყების წინ აუცილებელია, რომ ვიცოდეთ თითოეული ტრენინგის მონაწილის სახელი, გვარი, პროფესიული ბექგრაუნდი, რა გაუკეთებია აქამდე, რა სამომავლო გეგმები აქვს, რა მოლოდინები აქვს. ამ კონკრეტული ტრენინგიდან რას წაიღებს და რა უნდა რომ მიაღწიოს. აი ეს უკვე პირველ ნდობას ამყარებს ტრენერსა და სკეპტიკოს მსმენელს შორის, ხო? შემდეგ უკვე როდესაც ტრენინგი დაიწყება, რაც შეიძლება გამოვიწვიოთ ეს ადამიანი პრაქტიკული სავარჯიშოების დროს, გამოვიწვიოთ საუბარში გულისხმობ. გამოვიყენოთ მათი გამოცდილება, ჩავეკითხოთ მათი გამოცდილების შესახებ, გამოვიყენოთ მათი გამოცდილება შეიძლება როგორც მაგალითი და ჩავრთოთ მაქსიმალურად დიალოგში. აი ეს უკვე სკეპტიკოს აქცევს შესაძლებელია ამ მიდგომამ სკეპტიკოსი აქციოს მოტივირებულ მსმენელად. ეს უკვე დამოკიდებულია ტრენერის მოხერხებაზე, მაგრამ რა უნდა გააკეთოს ტრენერმა, ეს თქვენ უკვე იცით. ანუ გავიგოთ მის შესახებ, გამოვიწვიოთ რაც შეიძლება მისი ჩართვა დიალოგებში და შევეკითხოთ მისი პერსონალური გამოცდილების შესახებ და გამოვიყენოთ ეს ტრენინგში. შემდეგი კატეგორია მეოთხე გახლავთ მდუმარე დამკვირვებლები. თქვენ ტრენინგი თუ ჩაგიტარებიათ ერთხელ ან შეიძლება ბევრჯერაც, გაგახსენდებათ აუცილებლად, რომ არსებობენ ასეთი ტიპის მსმენელები. ახლა ვინ არიან ესენი? ესენი არიან ინტროვერტი ადამიანები, რომლებიც დისკუსიებში მაინდამაინც არ მონაწილეობენ, თუმცა ძალიან ყურადღებით ისმენენ. რა ხდება ტრენინგზე და ძალიან ყურადღებით გისმენენ თქვენ. ხშირად შეიძლება გქონდეთ ასევე ღირებული აზრები, თუმცა მაინდამაინც არ მოწონთ ამას, როდესაც ვინმეს წინაშე გამოხატავენ. ეხლა რას ვშვებით ამ დროს? როდესაც ვხედავთ, რომ ადამიანი მდუმარე დამკვირვებელია, არც კრიტიკულ შეკითხვებს არ სვამს მაინდამაინც, უბრალოდ აი ობზერვერია, აკვირდება სიტუაციას, თავისთვის არის ჩუმად წყნარად, მაგრამ ასე არ გამოვა, ხო? ვინაიდან ტრენინგზეა მოსული, შესაბამისად გვჭირდება მისი ჩართულობაც და თუნდაც იმ ღირებული აზრების გაზიარება, რაც მას სავარაუდოდ აქვს. ასეთ შემთხვევაში ძალიან კარგად მუშაობს მცირე ჯგუფებში, ჯერ მაგალითად შეიძლება ეს თავიდან იყოს წყვილში მუშაობა, მისი და მეორე მონაწილის და შემდეგ უკვე ჯგუფებში აზრების გაზიარება არა მხოლოდ სიტყვიერად, არამედ წერილობით. მოდით იყოს ეს წერილობით აზრის გაზიარება ან აზრის დაფიქსირება, სადაც ჩვენ საშუალება გვეძლება, რომ აი მდუმარე დამკვირვებლის შესახებ უფრო მეტი გავიგოთ. მდუმარე დამკვირვებელიც ასევე შესაძლებელია ტრენინგის განმავლობაში ისიც გახდეს აქტიური მსმენელი, მთავარი არის რომ არ დაგვრჩეს ყურადღების მიღმა ეს ადამიანი და ჩავრთოთ მოკლედ იმ აქტივობებში, რაც ჩვენ დაგეგმილი გვაქვს. კი ბატონო, გავაგრძელოთ. შემდეგი გახლავთ დომინანტი მონაწილეები. ხო, აი ეს ახლა ძალიან საყურადღებო კატეგორია მსმენელებისა და დასახელებაც ახლა პირდაპირ გვეუბნება, რომ ეს ადამიანები არიან დომინანტები, აქტიურად გამოხატავენ აზრს, ზოგჯერ ცოტა ბევრსაც ლაპარაკობენ და აჭარბებენ დროსაც და მოკლედ უყვართ ეს ყურადღების მიქცევა და შესაძლებელია რომ ჩრდილში დატოვონ სხვები. ანუ იმდენი ლაპარაკოს რომ მოკლედ აღარავისთვის დრო აღარ დატოვოს და აი თვითონ მიყავდეს ფაქტიურად მთელი ტრენინგის მიმდინარეობა, ხო? აი ტრენერი რო შეკითხვებს სვამს, ის ერთია, რომელიც სულ პასუხობს. ესეც არ არის სასურველი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ვინაიდან ჩვენ ვართ ტრენერები და ჩვენთვის აბსოლუტურად ყველა მონაწილე არის თანაბრად მნიშვნელოვანი და თანაბრად ღირებული. ეხლა რა ვქნათ, როდესაც დომინანტი მონაწილეები გვყავს ჯგუფში? პირველი ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს უნდა რამენაირად დავაბალანსოთ, ოღონდ რამენაირად არა კონკრეტულ მეთოდს გეტყვით, რაც ყველაზე კარგად მუშაობს ასეთ შემთხვევაში. ჩვენ როდესაც ჯგუფთან ვიწყებთ მუშაობას, არ აქვს მნიშვნელობა ეს არის ონლაინ ჯგუფი თუ პირისპირ შეხვედრა, აუცილებელია რომ გქონდეს გაკვეული წესები. ეხლა რას ნიშნავს ეს წესები?
წესების შემუშავებას თავისი წესები აქვს და კარგი ტრენერი წესებს შეიმუშავებს მსმენელებთან ერთად. შესაძლებელია მას რამოდენიმე დებულება წინასწარ მომზადებული კონდეს იმისათვის, რომ დროს დაზოგოს მაგალითად და ერთ-ერთი წესი აუცილებლად უნდა იყოს ასეთი, რომ მეგობრებო, ტრენინგის მიმდინარეობის დროს ჩვენ ყველას გვაქვს თანაბარი დრო. რამდენი დროც აქვს ერთ მონაწილეს, ზუსტად იმდენივე დრო აქვს აზრების გამოსახატად მეორე მონაწილეს. ამიტომ გთხოვთ, თუ შეიძლება, რომ დავიცვათ დროის რეგლამენტი და ყველას მონაწილეს მივცეთ თანაბრად აზრის გამოხატვის საშუალება. ამგვარი წესები დაგვიცავს ჩვენ დომინანტი მონაწილეების ზედმეტი აქტივობისგან. შემდეგი დაზუსტებაზე ორიენტირებული მსწავლელები, ესენი არიან ეგრეთ წოდებული ანალიტიკოსები. ანუ უნდა გაანალიზონ აუცილებლად, სტრუქტურირებულად უნდა მიიღონ ინფორმაცია და ესეთი მკაფიო ინსტრუქციები ჭირდებათ და მათ უყვართ მოკლედ ძალიან ესე მოწესრიგებულად ინფორმაციის ათვისება. აუცილებლად დასვამენ შეკითხვას, რომ რატომ არის ის, რაც არის, აი დებულება მაგალითად რაღაცას რომ ასწავლის ტრენერი, აუცილებლად დასვამენ შეკითხვას, რომ რატომ არის ესე, როგორ მუშაობს და აი მიზეშედეგობრივ კავშირის დამყარებას აუცილებლად მოინდომებენ შესწავლილ ან შესასწავლ მასალასა და პრაქტიკას შორის. აუცილებელია მათთვის, რომ კონკრეტული სტრუქტურა და ლოგიკური ნაბიჯები ჰქონდეს ტრენინგს. ანუ სტრუქტურირებული უნდა იყოს ტრენინგი და სასურველია, რომ ტრენინგის დასაწყისში მსმენელებს ვუთხრათ, რა ელოდებათ მათ, ანუ რა ელოდებათ გულისხმობ, რა უნდა შეისწავლონ მათ და ესეთი ლოგიკური ნაბიჯები და კონკრეტული სქემები მათ სიმშვიდის საშუალებას აძლევს. ისინი მშვიდად გრძნობენ თავს, როდესაც იციან წინ რა არის მოსალოდნელი, მაგრამ დრო და დრო აუცილებლად მოგთხოვენ სხვადასხვა ინფორმაციის დაკონკრეტებას და თქვენ ამისათვის უნდა იყოთ მზად. ემოციური მონაწილეები. ესენი არიან მონაწილეები, მეშვიდე კატეგორია ექსპრესიული ადამიანები. ძალიან უყვართ ექსპრესია, გამოხატვა, მათ ჭირდებათ ემოციურად იღებენ მასალას, რეაგირებენ ასევე ურთიერთობებზე და გარემოებებზე ძალიან ემოციურად. სხვათა შორის აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ ასეთი კატეგორიის მსმენელებს ახასიათებთ ორი უკიდურესობა. ერთი შესაძლებელია ისინი იყვნენ ძალიან აღფრთოვანებულები თქვენით, როგორც ტრენერით, მაგრამ შესაძლებელია ზუსტად იგივე დიაპაზონში ძალიან მწარედ გაგაკრიტიკონ. ამიტომ არის სიფრთხილე საჭირო მათთან, რადგან არ ვამბობ კრიტიკის გამო, ახლა კრიტიკის რა თქმა უნდა არ გვეშინია და ჯანსაღი კრიტიკა ძალიან სასურველიც არის, მაგრამ შესაძლებელია, როდესაც მონაწილე ესეთი ზედმეტად ექსპრესიულია, კრიტიკაც არ იყოს მთლად კონსტრუქციული. თქვენ უბრალოდ უნდა გქონდეთ მოლოდინი იმისა, რომ შესაძლებელია ასეთი მონაწილეც გყავდეთ. შეიძლება დატოვოს ტრენინგი ისე, რომ მოკლედ არ დაიშუროს საქებარი სიტყვები და აღფრთოვანდეს და თქვას, რომ ეს იყო ყველაზე საუკეთესო, ერთ-ერთი და არაჩვეულებრივი, მაგრამ თუ დავუშვათ მას რაღაც არ მოეწონა ან თავი დაჩაგრულად იგრძნო ან რაღაცა ვერ მიიღო ის, რაც მას უნდა იქნება ეს დაღიარება, დაფასება, არ ვიცი, შეიძლება ბევრი მიზეზი იყოს, ზუსტად იგივე დიაპაზონი თողონ უკვე სხვა კონტექსტში უარყოფით კონტექსტში იტყვის, რომ ეს არ ვარგო და მოკლედ და ძალიან სასტიკად გაგაკრიტიკეთ. ხო, ესე იგი ემოციური მონაწილეები. ეხლა მათთან რა არის საჭირო და აუცილებელი? პოზიტიური ატმოსფერო და ინტერაქტივი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მათ უნდა იგრძნონ ემოციურად უსაფრთხოდ თავი, თორემ გითხარით, რომ შეიძლება ამას თლად კარგი შედეგი არ მოყვეს ტრენერისთვის. აქ ჩვენ ვიყენებთ ჯგუფურ აქტივობებს, რაც შეიძლება თბილ ატმოსფეროს და რეალურ ისტორიებს, რომ მან ის მიხვდეს, რომ ეს თეორია და ეს მასალები, რასაც თქვენ მას ასწავლით, არის რეალურ ისტორიებზე დაფუძნებული. და ბოლოს მერვე კატეგორია, ეს არის მხიარული ენერგიულები, ენთუზიასტები. ენთუზიასტები არიან ძალიან კომუნიკაბელურები და ბევრი ტიპის მსმენელის რაღაცა ერთობლიობა თითქოს. მოტივირებულიც არის, სკეპტიკოსიც არის, ემოციურიც არის, მოკლედ ეს ენთუზიასტი ადამიანია.
ოღონდ მათ აქვთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სისუსტე, რაც არ უნდა გამოგვეპაროთ, არის ის, რომ ყურადღება ეფანტებათ. მათ შესაძლებელია თქვენს მიერ დაგეგმილი რაღაცა თემა საერთოდ სხვა გზით წაიყვანონ და გაუჭირდეთ კონცენტრაცია იმაზე, რაც რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია. ხო? ამიტომ არ გამოგრჩეს მეგობრებო, რომ როდესაც ვატყობთ, რომ აი ეს მხიარული და ენერგიული მსმენელი რაღაც ახალ-ახალ ისტორიები ჩემოდის, სადავეების ხელში აღებას ცდილობს იმისათვის, რომ ტრენინგში აქტიურად იყოს ჩართული, კომუნიკაციის სადავეების აღებას ცდილობს ხელში, არ გამოგრჩეს, რომ დავრჩეთ ჩვენს თემაზე, რაც გვაქვს დაგეგმილი, რომ ტრენინგის მონაწილეებს უნდა გავუზიაროთ და განვსაზღვროთ აუცილებლად ამ შემთხვევაშიც ნათლად მიზანი, რა გვაქვს ტრენინგის სესიის, დრო და წესები. იმისათვის, რომ აი ჩვენი მხიარული და ენერგიული მსმენელის ენერგეტიკა სწორად მივმართოთ. ეხლა მეგობრებო, ჩვენ უნდა გადავიდეთ პრაქტიკულ დავალებაზე და კონკრეტულად რა. ეხლა თქვენ მოგეცემათ პრაქტიკული მაგალითები, რეალური ისტორიები და ამ რეალური ისტორიების განხილვის საფუძველზე ჩვენ საშუალება გვექნება, რომ რაც თეორიულად მოვისმინეთ, ნახოთ პრაქტიკაში ეს როგორ მუშაობს და რა შეგვიძლია აქედან დამატებით კიდევ ვისწავლოთ.